მოილოცავთ 70 ფასს. კიდევ ერთი გამახარებთ, ამ საჩუქარი გაქვთ ერთი? პოლიციიდან გავხსენთ. არ გადამაგეთ. და უნდა გაგაცნოთ სამართალდაღურის ოქმი, საჯარი მოქვითარება. აბა ნახოთ საინტერესოა. ასე იგი, რაში გამოიხატება თქვენი სამართალდაღურვა? დიახ. 2025 წლის 12 თებერვალს, ანუ გუშინ. გუშინ, დიახ. თბილისში პარლამენტის მიმდებარედ. დიახ. თქვენ დიახ. გედავით საავტომობილო გზის ზოლს. პარლამენტის მიმდებარედ. საერთოდ ყოფილი. მაშინ, როდესაც ოპერაცია ვკეთავდი, პარლამენტთან არ მეკავშირე. Это уже неправда. მაშინ, როდესაც შეგდება მანიფესტაციის ფარგლებში საფეხმავლო ბილიკზე პარლამენტის პროცესის გამოხატვა შესაძლებელი იყო საფეხმავლო ბილიკზეც. ეგ არის ტყუილი. ეხლა ეთქით რა, მე საერთოდ პარლამენტ. მე ვიყავი ოპერასთან. ოპერა რო ეწევა საქმ მაგას იმას ვიზამ. კი ბატონო, ანუ ეს საჯარო მოქვითარი შეგიძლიათ თქვენ და ვინ არის მე არ გავასაჭერ, ვინ დაწერა ეს? შედგენილია უფლებამოსილი პირის მიერ პოლიციის. ვინ არის ჯვარი გითხარით? მაგის წინააღმდეგ უნდა შევითანოს საჩვევრე სასამართლოში. კი ბატონო, ანუ ვინ არის? ეს საჯარო მოქვითარი. აქ მას ასის მოგვიწევთ, გაეცნობით, მითითებული თქვენ გაეცნობით. კაი, გემართოთ. ყველაფერი წერია მითითებული. გამოგზავნეთ ეს მე მაშინ პოსტით მე. არა, შაზრ არა, აუყურეთ ამას აქვს სასწი. როცა ვარ კალამი გამოვხსნი. მე ვიტყვი მოსალოცად მოვიდა. ასლი არის ეს მეორე მხარე, ანუ რომელიც უნდა გადმოგეცეთ და დაგიდობოთ. არა, არა. ასევე გაქვთ საჯარო მოქვითრის გასაჩივრების უფლება ზემდგომ ორგანოში და ასევე დადგინილი სასამართლოში 10 დღის ვადაში. თუ მაგალითად ეხლა ჩვენ უარს მეტყვით, რომ ვერ ჩაიბარებთ ამას, მე შენიშვნა შევიტან, ოფს შევადგენ, რომ ბატონი პაატა უარს ზაფხის მიღავას. გაეცნო ოფს არ ჩაიბარებთ. მაგრამ ოფში ჩაწერეთ, რომ მე არ ვეთანხმები ამას. კი ბატონო, თქვენი უფლებაა, ეთანხმებით თუ არ მე თხოვთ, რომ ჩაწეროთ. მე ჩავწერ ოფში, რომ გაეცანით საჯარო მოქვითარს, დაგიტოვებთ ასს და თუ არ მომიწევთ ხელს ქვითარზე, ეს თქვენი ნება მე შენიშვნა შევიტანთ, რომ გაეცანით და ასლი ჩაწერეთ. მეცაც გეტყვით, მე არ ვცნობ ამ მთავრობას. აი თუნდაც ეს შეიტანეთ ფილმში. მე არ ვცნობ არავის, არც ერთ თქვენ მინისტრს. აი იმას გომელას. გასაგებია, მე მე არ ვცნობ მაგას, ისე რომ აი ამასაც მე არ ვცნობ. ამ ყოფილ ამას მე არ ვცნობ და ამიტომ მოდით ეხლა მე ამას არ მივიღებ. როგორც უფლებამოსილი და მე მოდით დამაკავეთ, აბა ნახოთ ერთი როგორ წავა. ამ შემთხვევაში როგორც უფლებამოსილი პირი მიმარტავთ ქვითრის არსს და გეუბნებით გასაჩივრების უფლებას. ხო, მე არა, მე ეს გამიგებთ პოსტ. ვის ცნობთ და ვის არ ცნობთ, ამ შემთხვევაში მე ამის მოსასმენად არ ვარ მოსული. უბრალოდ თქვენ უნდა გადმოგცეთ საჯარიმო ქვითარი. კი ბატონო. რომელიც შედგენილია მე კიდე ამ ქვითარს არ ვიღებ. ეს ქვითარი არის ადმინისტრაციული სამართალდაღურვათა კოდექსის 174 გამოფხლის მეხუთე ნაწილის მე როცა არის მიღებული ეს კანონი როცა მიღებული? ეს კანონი როდის არის მიღებული? აი ეს კანონი. კანონი ზუსტად როდის არის მიღებული? ეს კი ახალი მთავრობა რომ ქვია იმათ იმითია მიღებული და მე ამათ არ ვცნობ გიგეონებით და გამომიგზავნეთ იმას ნორმალურად, მე ამას გადავცემ ჩემს ადვოკატს თუ საჭირო იქნება, პოსტით რატო შევწყვეტ ახლა თქვენ? პოსტით გამომიგზავნეთ. რა მნიშვნელობა აქვს პოსტის თანამშრომელი ჩაგავარებ თუ პოლიციის თანამშრომელი ჩაგავარებ? საჯარო მოქვითარს გაბრალებ, მე უფრო გავარე. კაცთა გაგიმარჯვებ. რა კაი ბიჭები ხართ რა შეიძლება თქვენ რა. ხო და У них работа თქვენი такая. უფლება ეხლა ჩაიბარებთ, რა ვიცი, მე გაგაცანებთ. ვის ასახულებთ ის? გამარჯობა. არ ვიბარებ მაგას კი. არ ვიბარებ. გამოვაუდა თუ მინდა დახიეთ გადაყარეთ, გავხსენეთ. ანუ კი ბატონო, ხო არ ვარ მაშინ შენიშვნა. მე შევიდე თქვენ მდგომარეობაში. ხელს არ აწერთ? გამარჯობა. არა. აი რა. ეს რო ვიბარებთ რა. ეს არის ასი რაც გაგაცანებთ. უბრალოდ იქნება ჩაბარებული ხელს. მაგათაც არ მოვა. ანუ ჩაბარებულად ჩაითვლება მაინც ამ შემთხვევაში, რადგან გამიმარტეთ და გაგაცანეთ ქვითარი. ხო და ეს არის ასლი. გადმოგეცით და ანუ უფლება აქვს რომ გქონდეთ ეს ასლი და რა ვიცი გადმოგეცით არა. თუ თქვენ მაგალითად მომიწერთ ხელს, აი ეს არის აგრაფა, სადაც სამართალდამოყრობა ხელი უნდა მოაწეროს. თუ მომიწერთ, კი ბატონო, თუ არ და როგორც გამიმარტეთ, შენიშვნა შევიტან და ჩაბარებულად ჩაითვლება თქვენთვის. თქვენი უფლება. რა დღეში შეგადაგებთ ამ რა დღეში? რა დღეში რა კაი ბავშვები ხართ და კაი ახალგაზრდები ბოდიში ბავშვები ხართ. რა კაი ახალგაზრდები. რა გიქნათ ამ კაცს? რა გიქნათ? არ გიწერთ? კაი, ნიში, არა ხელს არ მოგიწერა, არ გინაცვლი, მაგრამ შეიძლება საკითხი და ეხლა რა უნდა ვქნა, ეხლა მივალ ვიმოსვან. ანუ ასე აი რამდენი ჯარიმა რამდენია? 5000 ლარი. ვის უნდა ვიცე? არის ჩაბარებული ხო იცვლება დღეს, ეს ხო 13 იცვლება. მე მეგონა თქვენ 5000 ლარი მომტანეთ მე საჩუქრად, იმიტომ რომ ის მქონდა. 10 დღის ვადაში და მოგებულში მქონდა ესა და ეს დამასაჩუქრად ტანეთი გენაცვალე. აი 10 დღის ვადაში და გასაჩუქრების უფლება დღეიდან, ჩაბარების დღიდან. ეს უკვე ჩაბარება ვერ გამოდის? ეხლა გაგაწარმოდეს რაღაცა. იმიტომ რომ ეს დარჩა. ჩაბარებულად იცვლება, რადგან გაესმით და ჩემ. კაი, მადლობა რომ მოგზავნით, მადლობა რომ მიმოცეთ. ყველაფერს.